იაპონიამ მთვარეზე კოსმოსური აპარატი გაუშვა, რომლის მიზანიც კერძო მისიის ფარგლებში ციურ სხეულზე წარმატებით დაშვება იყო. ქვეყნისთვის ეს პირველი მსგავსი მიღწევა იქნებოდა, არა კერძოს ჩათვლით მეორე, თუმცა რეზილენსად წოდებული მოდული დედამიწის ბუნებრივი თანამგზავრის ზედაპირს მაღალი სიჩქარით შეეჯახა. ეს აპარატი iSpace-ისთვის მეორე წარუმატებელი მცდელობაა. აპარატი მთვარეზე მდებარე მეარ-ფრაი გორის იგივე სიცივის ზღვის რეგიონში უნდა დამჯდარიყო, რომელიც დედამიწისკენ მობრუნებულ ნახევარსფეროშია. ეს მნიშვნელოვანი მანევრი თბილისის დროით 6 ივნისის 23 საათსა და 17 წუთზე იგეგმებოდა, მაგრამ რესილენსის ტელემეტრიული მონაცემების მიღება 1 წუთითა და 45 წამით ადრე შეწყდა. ამის მიზეზად ინსტრუმენტების გაუმართავობას ასახელებენ. ბოლო მომენტებში აპარატისგან მიღებული ინფორმაციის მიხედვით ასკვნიან, რომ მისმა ლაზერულმა ინსტრუმენტმა, რომელსაც დისტანცია უნდა განესაზღვრა, დაყოვნებით მუშაობა დაიწყო. ამის გამო მოდულსა და მთვარის ზედაპირს შორის მანძილი ზუსტად ვერ დადგინდა. სპეციალისტები ხარვეზებს განიხილავენ და ამ მონაცემებს შემდეგი მისიების გასაუმჯობესებლად გამოიყენებენ. კოსმოსურმა ტელესკოპმა გაიამ შემთხვევით დააფიქსირა ჯერ არნახული ტიპის გიგანტური კოსმოსური აფეთქება, რომელიც უდიდესია დიდი აფეთქების შემდეგ. ტელესკოპმა ჩაიწერა შორეული გალაქტიკების შუაგულებიდან წამოსული უეცარი, უკიდურესად გაზრდილი სიკაშკაშე, სინათლის კოლოსალური ალები, რომლებაც იმაზე გაცილებით დიდხანს გასტანა, ვიდრე აქამდე ცნობილმა სხვა რომელიმე ასეთმა ანთებამ. მეცნიერთა გათვლით აფეთქების შედეგად გამოიყო იმდენი ენერგია, რამდენსაც 100 ჩვენი მზე მთელი სიცოცხლის განმავლობაში გამოყოფდა. სინათლის ანალიზმა რაღაც ახალი და თან ნაცნობი გამოააშკარავა. შავი ხვრელები ვარსკვლავებს ფლეთენ, მაგრამ ისეთი მასშტაბით, როგორიც ჯერ დაფიქსირებული არ იყო. თითოეული ვარსკვლავი საკმაოდ დიდი იყო, მზეზე სულ სამჯერ მასიური. ამავე დროს თითოეული შავი ხვრელი საკუთარი გალაქტიკების ცენტრში გაწოლილი სუპერმასიური შავი ხვრელი იყო. ასეთ მოვლენას გრავიტაციული, იგივე მოქცევითი დაფლეთის მოვლენას TDI-ს უწოდებენ. ახალ მოვლენას ასტროფიზიკოსებმა ექსტრემალური ბირთვული გარდამავალი ENT უწოდეს. როგორც ჯგუფი განმარტავს, სუპერნოვა ძირითადად გამოყოფს იმდენ ენერგიას, რამდენსაც მზე გამოყოფს მთელი თავისი სიცოცხლის, ანუ 10 მილიარდი წლის განმავლობაში. თუმცა ENT მოვლენების ენერგია 100 მზის მიერ მთელ სიცოცხლეში გამოყოფილისას უდრის. ENT-ები ახალ ღირებულ ხელსაწყოს გვთავაზობს შორეული გალაქტიკების მასიურ შავ ხვრელთა შესასწავლად. ვინაიდან ისინი ასე კაშკაშაა, ძალიან შორიდანაც კი მოჩანს. ასტრონომიაში შორს გახედვა წარსულში გახედვას ნიშნავს. გამოიწერე კოდის YouTube არხი. ნახე უამრავი საინტერესო ვიდეო სხვადასხვა თემაზე.